სწავლის პროცესი 1 თებერვალს აღდგება, თუ დაავადებათა კონტროლის ცენტრის სხვა მონაცემები და რეკომენდაციები არ ექნება, აცხადებს კურიერთან საუბრის დროს თამარ სანიკიძე. განათლების მინისტრი არ გამორიცხავს, რომ კვირის ბოლომდე სწავლა კიდევ რამდენიმე სკოლაში შეწყდეს. სკოლების ნაწილს, რომელიც რამდენიმე დღე დაიხურა, თბილისის საბავშვო ბაღებით შეუერთდა. სასწავლო სააღმზრდელო პროცესი 1 თებერვლამდეა შეწყვეტილი. ბაღების მართვის აგენტოს ჯამბენ, რომ ამ გადაწყვეტილებით მათ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაცია გაითვალისწინეს. ამ პერიოდის განმავლობაში ყველა ბაღში ჩატარდება სადეზინფექციო სამუშაოები. საერთო ჯამში გრიპის ვირუსისა და უამინდობის გამო კვირის ბოლომდე სწავლა შეწყვეტილი იქნება საქართველოს 500-მდე სკოლაში. 200-მდე სკოლა აქედან არის ისეთ ადგილებში და ისეთ რეგიონებში, სადაც დითოლობის გამო პრობლემა არის ფიზიკურ გადაადგილებაზე. ის, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, რომ ვირუსის გამო, ანუ პოტენციური, ასე ვთქვათ, ეპიდემიის გამო შეწყვეტეთ სწავლა, ეს არნიშნავს, რომ ეს 20% მოსწავლეებისა არიან ავად. ასეთი მიმართვიანობა არ ფიქსირდება. უბრალოდ ეს ყველაფერი კეთდება პრევენციის მიზნით. სწავლის პროცესი, როგორც დაგეგმილია, აღდგება ნამდვილად, თუ მანამდე არ მივიღეთ განსხვავებული რეკომენდაციები ჯანდაცვის სამინისტროდან.